მოგესალმებით, მე ვარ შოთა, რენეს ბარმენეჯერი და დღეს განახებთ როგორ სვამთ ტეკილას რენეში მექსიკური ტრადიციის მიხედვით. ამ მექსიკურ ტრადიციას ეწოდება ბანდერა. ბანდერა ესპანურად ნიშნავს დროშას, ვინაიდანაც ეს სერვირება მექსიკის დროშის ფერებია. პირველი იქნება ლაიმის წვენი, რომელსაც პირველს დავაგემოვნებთ, რადგანაც მოვემზადოთ ტეკილის დასალევად. ტეკილა აზული პრემიუმ ხარისხის, ეს არის რეპოსადო, რაც ნიშნავს, რომ არის დაძველებული. ბოლოს მივირთვენთ სანგრიტას. სანგრიტას მოტკბო მომჟავო გემოები წინა პლანზე წამოწევს აგავის გემოებს და მოგვცემს გრძელ დაბოლოებას. სულ ეს არის ამ ტრადიციის დაგემოვნებას შეძლევთ რენეში.